მეხმარებით საქმიანობ ახალი საქმიანობის გამოწვევაში კაიროსთან ერთად ერთობლივ პროექტებს შემოგთავაზებთ. მოგესალმებით ალბათ ნანა, წარმატებას გისურვებთ ახალ საქმიანობაში. Thank you. Good luck. წარმატებას გისურვებთ. დევნილთა სააგენტოს და საქართველოსი გაეროს ტოლუთა უმაღლის კომისარიატის წარმომადგენლობას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში მეწარმე დევნილებს ვეხმარებით არსებული საქმიანობის გაფართოებაში. პროექტის თანახმად მეწარმე დევნილები იღებენ ვალდებულებას დაასახონ საქართველოში საერთაშორისო დაცვის ქვეშ მყოფი პირები. პროექტის განხორციელებისთვის მადლობას უხდით გაეროს ტოლუთა უმაღლის კომისარიატის საქართველოს წარმომადგენლობას. I'm Kemlyn Foley, the UNHCR representative. მოხარული ვარ, რომ პარტნიორობის ხელშეკრულების ფარგლებში UNHCR და დევნილთა სააგენტო ერთობლივ პროექტს ვახორციელებთ, რომლის მთავარ მიზანს იძულებით გადაადგილებული პირების სამიწარმეო საქმიანობის მხარდაჭერასთან ერთად საერთაშორისო დაცვის ქვეშ მყოფი პირების დასაქმებისა და ინტეგრაციის ხელშეწყობა წარმოადგენს. ჩვენ ვიცით, რომ COVID-19-მა ბევრი ადამიანი დააზარალა, როგორც საქართველოში, ისე მსოფლიოში, მაგრამ პანდემიამ კიდევ უფრო მოწყვლადი გახადა იძულებით გადაადგილებული პირები და ლტოლვილები. ახლა ისინი ჩვენს მხარდაჭერას უფრო მეტად საჭიროებენ. იმედს გამოვთქვამ, რომ ეს პროექტი დაეხმარება ორივე მხარეს, როგორც იძულებით გადაადგილებულ პირებს, ისე ლტოლვილებს ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებაში. მე ვსაქმიანობ ტურისტულ სფეროში, ვარ გიდი და ტუროპერატორი და ასევე განთავსების ობიექტს ვფლობ. და პანდემიამ ძალიან დააზარალა ეს სფერო, განსაკუთრებით ტურიზმი და აღებული ვალდებულებებით ძალიან რთულად დააწვა საერთოდ ამ ინდუსტრიას. შესაბამისად, ძალიან დროული და ეფექტური იყო ამ პროგრამის ბენეფიციარობა ჩემთვის, იმიტომ რომ გარკვეულწილად შემდეგი ნაბიჯი გადაგვადგმევინა ამ პროექტმა.